ისო ყველაფერი ერთგვარია, სადაც ცივი ფერებია და მინდი ჩემს ფარია. ფიქრებმა აზრები და მთელი ღამე რომ გალია, მორიგი სუსხის სხეულს რაღაც წიწე შეპარვია და მთელი ეს მანია. თან ფიქრი მთელი ღამე ციგარეტის ბოლი, ყველაფერი ცუდი შევიხამე. შესვლიდან შეცვლამდე მე რამდენჯერმე შევიცვალე, სადაც ჩემი გავიტანე ყველაფერი თავიდანვე. იმედის ნაპერწკალი რომელიც ზოგჯერ დავყარგე და ცოტაც გონებაში უპირობოდ ვეგავაქრე, სადაც ხვისიც დავინახე ერთგულებაც განვიძრახე და მიზნად მხოლოდ ყველაფერი კარგი დავისახე. მთელი შეხედულება ცხოვრებისადმი დავდგი, ხანდახან ფიქრში, ხანდახან სასმელში დარდი ჩავდი. ცხოვრების გაკვეთილი მე მასთან ერთად გავმაგრდი, დრომ ბევრი გაფილტრა და მხოლოდ დარჩა ჩემთან ნახტი. დავრჩი ბევრჯერ უიმედოდ ამ ჩემს სათქმელებთან, ხანდახან ვშვიდი, ხანაც თავს ვახელებ თან ჩვევებთან, ისევ უფერულად შეფერილი ამ ფერებთან. ცხოვრების გარჩევებთან ჩემთან დარჩა რა ჩემ ემთხვა, ყველამ თავისი წაიღო ვის რა დარჩენია. ფიქრებთან ყოფნა მასთან საუბარი რაც ჩვევია, მორიგი დღიან ღამე მორიგად მე ამერია, თან გადამერია ნერვები მე რაც ჩემია. რამდენჯერ შეხვდები რამეს აქ ბევრს, ცხოვრება პრობლემებს აღარ დალევს, დრო ყველას ყველაფერს კარგად ამჩნევს და დროს მივანდობ აქ ამ ჩემ ნაწერს. რამდენჯერ შეხვდები რამეს აქ ბევრს, ცხოვრება პრობლემებს აღარ დალევს, დრო ყველას ყველაფერს კარგად ამჩნევს და დროს მივანდობ აქ ამ ჩემ ნაწერს. გადავიარე მე ცივი ზამთარი, როდესაც ხეულს მოაწვა მთელი სუსხი ცავს ეკარი, სადაც ამომეწურა პლომოთმინების საზღვარი და როდის მოვა გაზაფხული ისე მზიანი დარი. ხო და იყოს რაც არის, გრძნობაც მაქვს ამ დაგვარის, ბოლის იმენა პასის და დარდი ისევ არ გამდის, ფიქრი ისევ გარდაქმნის, მიზანი კვლავაც ამართლის, რომელიც ჩემშია და არც მეფიქრება აქ დაკარგვის. მე რამდენ ედილა ისევ დაიწყება ფიქრით, ნაფიქრით მომხიმარი ან კიდევ აქ სადმე ზიზღი დროსაა წენა ჩვენები მოკლე ისრით, დიდი მიზნით და ყოველი იმედი ჩანს გათენება მორიგ დღისით. მე კიდევ ჩემს გაცდებში ფიქრე მაკლავ შორს წამიღო, როგორც ცუდი ისე კარგიც ბევრი მოხდა იყო, სული ბორგავდა და წვიმებმაც არ გადაიღო, რადგან არ მინდოდა მოგონება გამქრალიყო და თან გადამედო ჩემი თავი მხოლოდ მაშინ, როცა მჭირდებოდა პასუხები შეკითხვაში, მხოლოდ ერთი ბიძგი წარმოსადგენ გაბედვაში და ერთი დამატებული აზრებიც ამ საფიქრალში. დარდები იმატებს, მე ვაკვირდები მოვლენებს, ადამიანობა შემორჩა მცირეოდენ პროცენტებს, ვინც სწორი დაჩაგრა და თავს არიდებს პრობლემებს, მე ყველა მათგანს ხაზს გავუსვამ, ვინც სიცრუით მოქმედებს. რამდენჯერ შეხვდები რამეს აქ ბევრს, ცხოვრება პრობლემებს აღარ დალევს, დრო ყველას ყველაფერს კარგად ამჩნევს და დროს მივანდობ აქ ამ ჩემ ნაწერს. რამდენჯერ შეხვდები რამეს აქ ბევრს, ცხოვრება პრობლემებს აღარ დალევს, დრო ყველას ყველაფერს კარგად ამჩნევს და დროს მივანდობ აქ ამ ჩემ ნაწერს.